გამარჯობათ, ამ ვიდეოში განვიხილავთ ეს ძალიან კარგი ანტივირუსი, რომელიც ეწოდება AVG. მის გამოცდად თქვენ შეგიძლიათ მისი ოფიციალური ვებგვერდი, რომელიც ეწოდება avg.com და აქ გვაქვს ხილაკი დავლად თუ რაც რეალ. თქვენ შეგიძლიათ გადმოიწეროთ პერსონალური კომპიუტერისთვის, მაკისთვის, მობილურისთვის, ტაბლეტისთვის და ასე შემდეგ. კარგი, ნუ ეს არის 2014 წლის ვერსია და გადავიდეთ მის გამოცდაწერ ველზე. დავაჭიროთ. შემდეგ აქ ავირჩიოთ free trial download და დავალოდოთ მის გამოწერას. ნუ ეს ფაილი 4 მეგაბაიტია სულ რაღაც, ძალიან პატარაა. და დავალოდოთ გადმოწერას. დავალოდოთ. კარგი, აქ ავირჩიოთ ენა იყოს რუსული, ცემ далее. პრიმენით. ნუ აქ თქვენ შეიყვანთ ლიცენზიის კოდს. შემდეგ далее და დავალოდოთ მის ჩატვირთვას. კარგი, ინსტალაცია მორჩა და გავუშვათ ანტივირუსი. კარგი, ჩათვლილი ანტივირუსი, აქ ჩვენ შეგვიძლია ასევე სკანიროვაც ფუნქცია შევიდეთ და დავასკანეროთ სხვა ჩვენი სასურველი ადგილი. ანუ სკანირებას ავტომატურად დაიწყებს, როდესაც შევდივართ. ასე შეგვიძლია გავჯიშოთ. ნუ ასევე რა, ასევე განახლება. ნუ ძალიან ცუდი ის არის, რომ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ 30 დღით მოვეხმაროთ ეს ანტივირუსი. კარგი, ნუ მე მაქვს აქ ფაილი, რომელიც ეწოდება serial k, და რის შედეგადაც ჩვენ გავალიცენზირებთ ამ ანტივირუსს. კარგი, დავაჭიროთ პარამეტრი, შემდეგ აქტივირებას. ნუ აქ ყველაფერი შემცლილი იქნება თქვენთან ადმინისტრატორ და აქ თავის ნომერი იქნება დაწერილი, ანუ კოდი და დაგვჭირდება ორგანიზაცია. კარგი, გავხსნათ, ნუ მე ფაილის მოვაყოლებ ახსენში და თქვენ შეგიძლიათ გადმოიწეროთ და დააყენოთ ეს კოდი. კარგი, მოვაკოპიროთ და ჩავსვავთ ორგანიზაციაში, დავაჭიროთ აქტივირებაც. რის შედეგადაც უკვე ეს პრობლემა უკვე მოგვარებული იქნება. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.